მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. ახალციხის ციხეს ყოფილმა თანამშრომელმა ისტორიული მუზეუმის დარბაზის მეთვალყურემ ჯუნა ნათენაძემ სამოქალაქო დავა მოუგო. ჯუნა ნათენაძე ახალციხის ციხის ადმინისტრაცია სამსახურიდან უკანონოდ გათავისუფლებაში ადანაშაულებდა და სამსახურში აღდგენას მოითხოვდა. ახალციხის რაიონულმა სასამართლომ ჯუნა ნათენაძის მოთხოვნა სრულად დააკმაყოფილა. ეს ახალციხის ციხის მიერ თანამშრომლის გათავისუფლებაზე წაგებული პირველი საქმე არ არის. Ისევე როგორც ახალციხის ციხე არ არის გამონაკლისი ამ ტიპის დავების წაგებაში. დღეს ჩვენ სამსახურიდან უკანონოდ გათავისუფლებულებისა და გასაჩივრებული შემთხვევების შესახებ ადვოკატთან ეკა აბაშიძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ქალბატონო ეკა, ძალიან დიდი მადლობა, რომ გადაცემაში მონაწილეობას იღებთ. ჯუნას საქმით რომ დავიწყოთ, თუმცა ბევრი ასეთი საქმე გაქვთ თქვენ სასამართლოში მოგებული. როდესაც აიღეთ თქვენ ჯუნას საქმე, როდესაც დაიწყეთ და დაიწყო ამ საქმის წარმოება, რამდენად ქონდათ ამ გადაწყვეტილების იმედი და მოლოდინი? მოგესალმებით, მადლობა რომ მომიწვიეთ. ამ ჯუნა ნათენაძის საქმესთან დაკავშირებით გეტყვით იმას, რომ სანამ საერთოდ ბრძანება დაიწერებოდა და ჩვენთვის ხელში ჩაგვივარდებოდა ეს ბრძანება სასამართლოში შესატანად, ფაქტიურად წინ უსწრებდა მთელი რიგი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით და თანამშრომლები აჟღერებდნენ, რომ იყო მოლოდინი მათი განთავისუფლების შესახებ. ეს რაიმში ცნობილი ფაქტი იყო ამასთან დაკავშირებით. სამხრეთის კარიბჭეც არაერთხელ წერდა, რომ როგორც სამხრეთის კი და ტელევიზიიდან ისევ თანამშრომლები ამასთან დაკავშირებით და ჩვენ მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, თუ რა ჩაიწერებოდა ამასთან დაკავშირებით ბრძანებაში. ბრძანება დაიწერა ჯუნა ნათენაძის განთავისუფლების და არა მარტო ჯუნა ნათენაძის, სხვა თანამშრომლებიც იქნნენ განთავისუფლებული და ბრძანებაში ერთ-ერთი მას ერთად კიდევ 8 თანამშრომელი დაითხოვეს. კი, რვა თანამშრომელი დაითხოვეს, მაგრამ ხელშეკრულება შეუწყდა მოკლედ და აღარ გაუგრძელეს. ფაქტიურად და დაიწერა 2015 წლის 21 დეკემბერს. აღნიშნული საქმის ბრძანება, როდესაც ჩვენ წავიკითხეთ, საქმესთან და ერთად ჩემთან ერთად მუშაობდა ჩვენივე კოლეგა სოსო ხითარიშვილი. ფაქტიურად აქ იყო მითითებული, რომ ახალციხის ციხის დირექციამ შეუწყვიტა ჯუნა ნათენაძეს ხელშეკრულება ვადის ამოწურვასთან დაკავშირებით. ფაქტიურად ჩვენ გავასაჩივრეთ ბრძანება გამომდინარე იქიდან, რომ ჯუნა ნათენაძესა და ახალციხის ციხეს შორის 2012 წლიდან უვადოდ იყო. უვადოდ ითვლება იქიდან გამომდინარე, რომ უწყვეტად ხდებოდა ხელშეკრულებების დადება. მოგეხსენებათ, 2013 წლის 12 ივნის მოხდა ცვლილება, დამატება საქართველოს შრომის კოდექსში და რაც მითითებული ერთ-ერთ მუხლად, რომ ერთი და იგივე დასაქმებულსა და დამსაქმებელს შორის თუკი ერთი და იგივე პოზიციაზე, თუნდაც იგივე სამსახურში, ახორციელებს მუშაობას, პიროვნება და ეს არის 30 თვეზე მეტი ითვლება უვადოდ. ფაქტიურად გამოდიოდა ან 5 წელიანი უნდა ყოფილიყო, ან ამ კანონის მიღებიდან 2 წელი უნდა ყოფილიყო გასული. ფაქტიურად 2013 წლის 12 ივნის შევიდა ეს კანონი და მის შემდეგ 2 წლის შემდგომ გამოდის, რომ 2 წელზე მეტი იყო გასული ჯუნა ნათენაძის შემთხვევაში და გავასაჩივრეთ მთლიანად დაკმაყოფილდა მოთხოვნა. ფაქტიურად და ახალციხის ციხეს დაეკისრა, რომ უნდა აღდგეს ჯუნა ნათენაძე მუზეუმის მეთვალყურის პოზიციაზე, დარბაზის მეთვალყურის პოზიციაზე, მას უნდა მიეცეს იძულებით განაცდური და მისი სრულად სამსახურში დაბრუნებამდე და ყოველი ვადა გადაცილებაზე 0,7% თანხის დარიცხვა უნდა მოხდეს. ანუ ჯუნა ნათენაძის ბრძანების საფუძველი იყო უკანონო, იმიტომ რომ ვერ ჩაითვლებოდა ეს ხელშეკრულება ვადა ამოწურულად, მაშინ როდესაც ხელშეკრულება იყო უვადო. ჯუნა ნათენაძესთან ერთად გათავისუფლეს კიდევ 8 თანამშრომელი და თუ მე არ მეშლება, თუ მეშლება შემისწროთ, ეს იყო ერთი ბრძანება და ერთ ბრძანებაში დაიწერა. ანუ გამოდის, რომ ყველა დანარჩენს საფუძვლად ეს ანუ ვადის ამოწურვა ჰქონდა მითითებული. იგულისხმება, რომ აი ამ შემთხვევაში, მათ შემთხვევაშიც კანონ დარღვევას ჰქონდა ადგილი, თუ იგივე ვადით მუშაობდნენ, ესენიც ბუნებრივია. მე ეხლა ფაქტიურად იმ პირებს ჩვენთვის არ მოუმართავთ ამასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ დაგვეწყო მათ ჯუნას გარდა სხვა სასამართლოსთვის არ მოუმართავთ. ხო, ფაქტიურად სხვა თანამშრომლებს არ მოუმართავთ, რომ მათი ინტერესები დაგვეწვა სასამართლოში. შესაძლებელია ასეთი ხელშეკრულება იყოს მათ მიმართებაში და უვადოდ ითვლებოდეს და მნიშვნელოვანი გარემოება ის, რომ იმ და უფლება დარღვეულებს უნდა მიემართათ ერთი თვის განმავლობაში. გამომდინარე იქიდან, რომ
ბრძანება ითვლება ინდივიდუალურ ადმინისტრაციულად აქტად. აი ამ აქტის ბათილობის თვალსაზრისით ერთთვიანი ვადაა, როდესაც პირმა იცის, რომ მისი უფლებები ილახება პირდაპირ და უშუალოდ აყენებს ზიანს. ხოლო დანარჩენ შემთხვევაში, ახლა თუ კი ხელფასის მოთხოვნა იქნება მარტო სხვა კუთხით, მაგრამ უკვე მათ მიმართებაში მე რამდენადაც იცის სულად არის გადახდილი თანხა, მაშინ ფაქტიურად გარკვეული ვადები აქვს ამასთან დაკავშირებით. მაგრამ ამ მოქალაქეებს ჩვენთვის არ მოუმართავთ და არ მიუმართავთ, რომ ინტერესები დაეცვათ. ვერ გეტყვით ახლა რა რატომ. გასაგებია, თქვენ მოგმართათ ახალციხის ციხის კიდევ ერთმა თანამშრომელმა, ეკატერინე გებუაძემ. ეს იყო პირველი საქმე ახალციხის ციხის წინააღმდეგ, მისი ყოფილი თანამშრომლის, და თქვენ ეს საქმე მოიგეთ უზენაესამდე. ამ შემთხვევაშიც მუხლი იყო იგივე, ეს იყო შრომის კოდექსი 37 მუხლი, მაგრამ განსხვავებული პუნქტი იყო და აქ იყო ეთიკის ნორმების დარღვევა. Ალურად რას ედავებოდნენ ეკატერინე გებუაძეს ამ მოგახსენებ. ეკატ გებუაძის შემთხვევაში, როდესაც დაიწერა ბრძანება მასთან მიმართებაში, ფაქტიურად მოხდა ის, რომ ციხის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი იყო ბიჭაშვილი ამ შემთხვევაში. ბიჭაშვილმა ჩათვალა, რომ ეკატ გებუაძემ დაარღვია ეთიკური ნორმები, მაგრამ ფაქტიურად სასამართლოზე წარმოდგენილი ის მტკიცებულება არ იქნა, რომ მან რაიმე ეთიკური ნორმა დაარღვია და შეგიძლიათ გითხრათ რა ეთიკურ ნორმაზე, რა ეთიკური ნორმის დარღვევაზე. მაგასაც გეტყვით და მნიშვნელოვანი იყო ის შეცდომა და ვერ დაასაბუთეს, რომ ფაქტიურად მიუთითეს მუხლი, რომ თითქოს ეკატ გებუაძემ პირადად დაწერა განცხადება სამსახურიდან განთავისუფლების შესახებ. რეალურად ასეთი განცხადება არ არსებობდა. იმიტომ რომ განცხადება უნდა ყოფილიყო მისივე ხელი დაწერილი, რეგისტრაცია უნდა გაევლო ამ განცხადებას და უნდა ყოფილიყო მასზე რეზოლუცია და და ხელმოწერილი. ფაქტიურად ასეთ სახეზე არ ქონდა და ეთიკურ ნორმებად ნორმების დარღვევა ჩათვალეს, რომ ეკატ გებუაძემ თითქოს და ნუ იმიტომ რომ ვერ დასტურა მხარე, რომ იგი გარკვეულ პერიოდის განმავლობაში სარგებლობდა მოლარის კამით. მოგიხსენებათ ახლა? ანუ მოლარის კამის სარგებლობა ჰქონდა ეთიკურ ნორმის დარღვევად, მოკლედ ჩათვლილი ციხის ადმინისტრაციის მხრიდან, თუ სწორად გავიგე. ასეთი პოზიცია ქონდა მას სასამართლოში. ფაქტიურად რომ მან ეთიკური ნორმები დაარღვია, მაგრამ მისი სამსახური ისეთ ადგილას იყო განთავსებული, რომ რამოდენიმე თანამშრომელი და მათ შორის მოლარეც იყვნენ, ისე რომ გამიჯნა არ ყო მომხდარა და არც აკრძალვა არ იყო ამასთან დაკავშირებით, რომ მას არ შეეძლო აესარგებლა, რომ მოლარის კამზე თუნდაც რამოდენიმე წუთი ჩამომგზავრიყო, მაგრამ ასეთი აკრძალვა არ არის და საერთოდ ეთიკურ ნორმის დარღვევად რამდენად ითვლება, რომ პიროვნება გარკვეული პერიოდის განმავლობაში ისარგებლოს თანამშრომლის სკამით, ეს ცოტა შეუსაბამია. ეკატერინე გებუაძეს მოგებული აქვს ეს საქმე და დღეს ის უკვე აღდგენილია ამ პოზიციაზე. რა მაინტერესებს თქვა ბატონო, ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც ციხემ წააგო საქმე, იმიტომ რომ დასაბუთება, მოკლედ რისაც ასაბუთებდა ციხის ადმინისტრაცია, რომ ეს თანამშრომელი უნდა გათავისუფლებულიყო სამსახურიდან, ან არ გაგრძელებოდა ხელშეკრულება, იყო უსაფუძვლო. როგორ ფიქრობთ? რასთან გვაქვს? დიახ, რასთან გვაქვს საქმე? ეხლა გეტყვით. ეკა შემთხვევაში იყო აბსოლუტურად სხვა პოზიცია სასამართლოში. ამ სასამართლოს ხდომებსაც ხშირად აშუქებდი და ფაქტიურად იყო ამაზე კომენტარები ხოლმე თქვენის მხრიდან და კარგად გახსოვთ ის, რომ აქ იყო ეთიკურ ნორმებთან დაკავშირებით და დასაბუთება, ბრძანების დასაბუთება არ არსებობდა. იმიტომ რომ ბრძანებაში ისეთი პუნქტი იყო განთავისუფლების, რომ საერთოდ ამისი მტკიცებულება არ არსებობდა და გარდა მაგისა მოწმეები, რომელიც ყავდათ მოწვეული მათ მოპასუხე მხარემა, ფაქტიურად ეკა დაახასიათეს როგორც საუკეთესო თანამშრომლად, სამართლიან პიროვნება და ეს იყო მნიშვნელოვანი. ახლა მოდი ვთქვათ ჯუნა ნათენაძის შემთხვევაში. თქვენ ესწრებოდით ამ სასამართლოს ხდომას და ნათლა დაინახეთ, რომ ახალციხის ციხის დირექციას ქონდა ასეთი პოზიცია, რომ ეს იყო ჯუნა ნათენაძის მიმართებაში კეთილი ნება იმასთან დაკავშირებით, რასაც ასრულებდა მოვალეობას, რადგან ჯუნა მათი პოზიციიდან გამომდინარე ასეთი გაჟღერება ქონდა, რომ ჯუნა ნათენაძე არის მუზეუმის თანამშრომელი, ეკუთრისის და მუზეუმის თანამშრომელს კეთილი ნებით უხდიდა ხელფას. მოგეხსენება წარმოდგენილი მტკიცებულებები მათივე მხრიდან და ის ხელშეკრულებები, რომელიც ჩვენ წარვადგინეთ იმის დასადასტურებლად, რომ უწყვეტად მიმდინარეობდა მათ შორის ფაქტიურად ხელშეკრულების დადებები და ეს 30-ზე მეტი იყო, იქ იყო დამსაქმებელი ახალციხის ციხე.
Realuri, am să cum apeliri, ახალციხის იმის აპელირება, რომ ფაქტიურად კეთილი ნებით ხდებოდა, ეს აბსოლუტურად დაუსაბუთებელია და ოქმი, რომელიც მათ წარმოადგინეს, იქ იყო მოაზრება შემდგომისთვის, როდის უნდა მომხდარიყო გამიჯვნა, დაუშვათ მუზეუმისა და ციხის, რომელიც რეალურად არსად არ წერია, რომ შე ის ოქმი, რომელიც მათ წარმოადგინეთ და ამის დასაბუთება უნდოდათ, საერთოდ პოეს თუ არა შემდგომში ასახოს და როდის იქნება ძალაში. Ეხ ბატონმა ილომ განაცხადა სამხრეთის კარიბჭესთან პროცესის დასრულების შემდეგ, რომ ამ დრომდე ჯერ ისევ ახალციხის ციხე იხდის მოკლედ კომუნალურ ხარჯებს მუზეუმის, ანუ ეს გამიჯვნა ამ დრომდე არ მომხდარა ამის თქმა მითა. Ყველაზე ხშირად თქვენ რა ტიპის შეუსაბამობები გვხვდებათ დასაქმებულსა და დამსაქმებულს შორის ურთიერთობებში? Იმიტომ რომ თქვენ ძალიან ვთქვათ მრავალფეროვანი პრაქტიკა გაქვთ ამ მიმართულებით. გეტყვით ახლა, იცით რა არის სხვადასხვა სამსახურებიდან განთავისუფლებული პირების მიმართებაში სხვადასხვა ბრძანებაში სხვადასხვა აქცენტს ამახვილებენ ყურადღებას. ეხლა ადიგენში ახალ სკოლანდელი აღზის დაწესებულებას გასაჩივრებული აქვს ჩვენი ახალციხის რაიონის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მოვიგეთ. ეს არის ადიგენის სოფელ ბოლაჯურის ბაღის მენეჯერის ლალი მაისურაძის განთავისუფლებასთან დაკავშირებით. ლალი მაისურაძე განთავისუფლდა, მე შემიძლია თქვა, რომ გარკვეული პიროვნებების მიერ კაპრიზის საფუძველზე. Ვინ იყო ეს პიროვნება, შეგიძლიათ დაასახელოთ? Ну, ეს სურდა მისი გათავისუფლება, ფაქტიურად თავისუფალი ადგილი. თავისუფალი ადგილიზე არის მუშაობს ახლა ჩხიტუნიძია. Სახელი უკაცრავად არ მახსოვს ახლა ზუსტად, იმიტომ რომ ჩხიტუნიძე. ვისი კადრია ჩხიტუნიძე, ვინც ახლა გამგებლის? Მე რამდენადაც ვიცი და ინფორმაცია მომეპოვება, ეს არის ადიგენის გამგებლის კადრი. Ანუ თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ბატონი ზაქარიას, ასე ვთქვათ, კაპრიზით გათავისუფლდა. Მე ფაქტიურად მე სამართლოზე და კი, მოგახსენებთ რატო ახლა, რატომ აქ ესეთი პოზიცია და გეტყვით. Საერთოდ ადიგენის გამგებელთან შევიდა საჩივარი ბოლაჯურის ბაღის თანამშრომლების მიერ 5 თებერვალს 2015 წლის. იმავე დღეს სწრაფი რეაგირებით მოხდა აღნიშნულ საქმეში თანამშრომლებს. რასჩიოდნენ, რომ თითქოს ეს არ დადასტურებულა და მე აუცილებლად მინდა თქვა, რომ ჩაითვალოს, იმიტომ რომ არც სამართლოთია დადასტურებული არც ის, თითქოს ლალი მაისურაძე არ ღვევდა მთლიანად იმში და შინაგანად წეს და ფაქტიურად ბაღიდან გაიტანა ორი პური. Ну, фактиурат, ма ისინი თვლიდნენ, რომ საბავშვო ბაღის ბავშვების პური წაიღო მან სახლში. გათავისუფლების საფუძვლად რა აქვს ამ ქალბატონს მითითებული? ფაქტიურად, გეტყვით, აი ეს განცხადება, რომ როდესაც შევიდა გამგეობაში, გამგეობა იმ დღესვე გადასცა. ამ განცხადებაზე რეაგირება მოეხდინა IP-ა სკოლანდელი აღზის დაწესებულების ხელმძღვანელობას და გავიდნენ ადგილზე დათვარი. შესამოწმებლად, ფაქტიურად შეადგინეს ოქმი და ეს ოქმი არ გააცნეს ლალი მაისურაძეს, შიგრა ეწერა. ისინი დახასიათებული ყავდათ თანამშრომლებს ძალიან ძალიან ცუდად, აბსოლუტურად ყველაფერი ისეთნაირად იყო, რომ ლალი მაისურაძეს მიქონდა ყველაფერი, არასრულებდა, რაც იყო მასე დაკისრებული. Და როგორ ფიქრობთ, რატომ მოხდა ეს? თუ თქვენ ფიქრობთ და ამბობთ, რომ ეს მოხდა გამგებლის კაპრიზით და იმისთვის, რომ გამგებელს ეს ადგილი, არ ვიცი, ვიღაცისთვის უნდოდა, ამ შემთხვევაში თანამშრომლებმა რატომ დაწერეს ასეთი შინაარსის? Არა, მე გეტყვით ახლა, მოგეხსენებათ, დღეს ჩვენ ძალიან ცუდი პოზიციაა გვაქვს ქართველებს, რაღაცა კუთხით ვიღაცას ვემხრობით, ვიღაცას მე არ გამომრიცხავ, რომ ეს იყო დაინტერესება, რაც დაინტერესა თვითონ დარაჯმა ისეთი რაღაცა განმიცხადა სასამართლო პროცესზე, რომ ლალი საბავშვო ბაღის ტერიტორიაზე არსებული გასათიბი ადგილი არ გაათიბინა და დავადასტურებინა ნაწყენი ხართ ამის გამომედგიდე. კიო, ეს იყო ნაწყენობიდან გამომდინარე გარკვეული ასაგებია. ანუ თქვენი საუბრიდან გამომდინარე არის ის, რომ შეუსაბამობები ძირითადად მოდის, ანუ ხელმძღვანელების კაპრიზიდან, ამას გულისხმობთ? კა, მარტო კაპრიზიდან არა, მათი პირადი შეხედულებებიდან გამომდინარე ქალბატონო, ამას გულისხმობთ? არის ასეთი შემთხვევა, რომ არის პირადი სურვილიდან გამომდინარე სურთ თავიანთი კადრის ანახლობის დანიშნა და მნიშვნელოვანია ის, რომ დამსაქმებელი, რომელიც ამ ბრძანებას გამოსცემს, არ აყავთ კვალიფიციური კადრი. ეს მე ხომ აღვა შესაბამის სამსახურში, რომელსაც შეუძლია დაწეროს ისეთი
დასაბუთებული ბრძანება, რომელიც გასაჭიროების შემთხვევაში გაუქმება არ მოყვება. იმიტომ რომ მოგეხსენება დამსაქმებელს ყოველთვის შეუძლია შექმნას ისეთი გარემო, ისეთი პოზიცია, რომ თვითონ დამსაქმებელი წავიდეს, მაგრამ ამისი შესაბამისი ცოდნა არ გაჩნიათ, მე ასე ვფიქრობ. პრობლემა რა უფროა, ანუ რა რის გამო უფრო მეტად ათავისუფლებენ ადამიანებს სამსახურიდან, იმიტომ რომ არის დაუშვათ მათი დამსაქმებლების ასეთი კაპრიზი, თუ იმიტომ ხდება ასეთი რამ უფრო ხშირად, რომ არ ყავთ შესაბამისი კადრები, რომლებიც შესაბამის გადაწყვეტილებას დაწერენ, რომელი შემთხვევა უფრო ორივე შემთხვევა ხშირია, იცით, შეჯერებული პოზიცია ხშირად. ეხლა მოგეხსენებათ, რომ მოხდა ცვლილებები, ხელისუფლება შეიცვალა, გარკვეულ თანამდებობებზე დაინიშნა თავი ყოველ შემთხვევაში ახალი პარტიული სიებით გასული ადამიანები, რომელსაც მოიყვანეს თავიანთი ხალხი, ხო? მე არ მეშინია და ხმამაღლა შემიძლია თქვა, რომ პირადად შეკითხვა მივეცი ასეთი ადიგენის სკოლანდელი აღზრდის დაწესებულების ხელმძღვანელის ქალბატონ მარინას და ვკითხე, რომ მანამდე სანამ აქ დაინიშნებოდა ამ პოზიციაზე, სად მუშაობდა, რა გამოცდილება ჰქონდა. ჩემ და სამწუხაროდ ქალბატონმა მითხრა, რომ იყო მაღაზიის მენეჯერი. გასაგებია, რამდენად იცავს დღეს შრომის კოდექსი დასაქმებულის უფლებებს, ქალბატონ ეკა, თუ არის რაიმე დასახვეწი კონკრეტულად დასაქმებულის უფლებების დაცვის თვალსაზრისით, რადგან დღეს ჩვენ სწორედ ამ მიმართულებით ვამახვილებთ ყურადღებას? მოგახსენებთ, ეხლა ერთადერთი ძალიან კარგია ის, რომ 2013 წლის ცვლილებებიდან გამომდინარე შრომის კოდექსში ცვლილებები შევიდა იმასთან, რომ 30 თვეზე მეტი ხნის განმავლობაში თუ არის უწყვეტად ხელშეკრულება დადებული ან კოლექტიური ან ერთპიროვნულად დასაქმებულსა და დამსაქმებელს შორის, ეს ითვლება უვადოდ. ასეთი ჩანაწერი არ არსებობდა კოდექსში და რაც ფაქტიურად ნაკლებ შანსებს აძლევდა და გასამსახურიდან განთავისუფლებულ დასაქმებულებს გაესაჩივრებიათ სასამართლოში. პირდაპირ იყო ესეთი მითითება ხოლმე ცალსახად, რომ ამოიწურა მისი შრომითი ხელშეკრულებით განსაზღვრული ვადა და ათავისუფლებენ. მაგრამ ეს ჩანაწერი ახლა უკეთეს პირობებში ააყენებს იმ პირებს, რომელსაც უკანონოდ ათავისუფლებენ სამსახურიდან და მათ საშუალება ეძლევათ იბრძოლონ თავიანთი პოზიციების აღსადგენად. როგორ ფიქრობთ, ბოლო დროს რამდენად გაიზარდა დასაქმებულების მხრიდან სასამართლოში მიმართვები, ანუ რამდენად ცდილობენ სამსახურიდან გათავისუფლებულები თავიანთი უფლებების დაცვას სასამართლოს გზით? ტენდენცია როგორია? აი გასულ წლებში შეგარებით. Ну, в ყოველ შემთხვევაში მე რამდენადაც ინფორმაციულად ამაგდა ვიცი, ყოველ შემთხვევაში და მე მიმუშავია უფრო გააქტიურდა ამ შემთხვევაში სასამართლოს მიმართებაში იმ მოქალაქეების საჩივრებისა და საჩელების შეტანა, რომელსაც დაერღვათ უფლებები და თვლიან, რომ ისინი არიან განთავისუფლებული უკან. ეს გამოწვეული როგორ ხსნით? ერთი იმ ხრივ, რომ საერთო ჯამში არ უნდათ ადამიანებმა დაკარგონ ის ერთადერთი შემოსავლის წყარო, სადაც არიან დასაქმებული. მეორე ის, რომ ფაქტიურად თუ თვლიან, რომ ისინი არიან კვალიფიციური სპეციალისტები, კარგად ასრულებენ თავიანთ სამსახურს და მათ მიერ არ მომხდარა რაიმე ტიპის დარღვევა, არ ჰქონდათ რაიმე გაფრთხილებები, საყვედურები გარკვეული ამ წლების განმავლობაში და უწყვეტად მიმდინარეობდა მათ მიმართებაში ხელშეკრულების დადება, მათ აძლევთ შანსებს, რომ აღიდგინონ თავიანთი უფლებები და აღდგენ სამსახურში. და აქედან გამომდინარეა და ბრძოლის უნარიანობა ცოტა უფრო განსხვავებულია უკვე ადამიანების შეხედულება და ამიტომ ხდება, რომ ხშირად მიმართავენ. სასამართლოს მიმართ ხომ არ გაიზარდა, თუ რას ფიქრობთ ამ თვალსაზრისით? მე არ გამომრიცხავ ეხლა, რომ ადამიანები სასამართლოს მხრივ გაიზარდა ნდობა, იმიტომ რომ ფაქტიურად უფრო მეტი არის, რომ სასამართლოს გამოაქვს იმ სამსახურიდან განთავისუფლებული პირების სასარგებლოდ გადაწყვეტილებები და ეს უკვე ერთიურად ფაქტიურად ნდობას ამაღლებს ადამიანების თვალში და გონებაში, როდესაც ისმენს ასეთ ინფორმაციას ტელევიზიით თუ გაშუქებული არის პრესის საშუალებით. კი ბატონო, რამდენად არის გაზრდილი ბოლო დროს აი მოქალაქეებში იმის კულტურა, რომ გაეცნონ ხელშეკრულებას, ხშირად ესეც პრობლემა, რომელსაც უდებენ მას, ნუ მისი დარღვევის შემთხვევაში მოკლედ მიმართონ შესაბამის ორგანოს, აი ამ მიმართულებით თუ არის მოქალაქეებში გარკვეულწილად კულტურა გაზრდილი? მოგახსენებთ, ეხლა საერთოდ ხელშეკრულება, როდესაც არის ხელშეკრულება, უნდა იყოს ორივე მხარის ინტერესების გათვალისწინებით. მაგრამ დღეს ჩვენს ქვეყანაში ისეთი ცუდი მდგომარეობა ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, თუ პიროვნებას გამოუჩნდა სამსახური და მას ხელშეკრულებას უდებენ, ხო, თulis
ყოველ შემთხვევაში შესაძლებელია გარკვეულ ხელშეკრულებას არ ეთანხმება, მაგრამ თulis რო აი ამ დარღვევას მის მიმართებაში არ იქნება და მის განთავისუფლებას არ მოყვება. აი თვითონ ამ ხელშეკრულებაში ცვლილების შეტენის მოთხოვნა მე რამდენადაც ვიცი არ ქონიათ. მხოლოდ ესეთი შემთხვევა იყო, თამაზ ხაბეიშვილი იყო, რომელმაც წინააღმდეგობა გაუწია. ექიმი, რომელსაც თქვენ იცავდით და რომელიც მოიგეთ თუ არ ვცდებით ეს სასამართლოც. კი, საავადმყოფოს წინააღმდეგობა. კი, იყო ასეთი ის და იმან ფაქტიურად მისი დარღვეული ხელშეკრულების დარღვეული უფლებებიდან გამომდინარე იდავა, ოღონდ უკვე არა უკვე იმ პოზიციაზე დარჩენაზე მთლიანად მოითხოვა ხელშეკრულებაში არსებული ვალდებულება, რომელიც იკისრა შეპესეს სამხრეთ დასაქმებულებმა მთლიანად დაენაზღაურებია ის თანხები, რაც მან იმუშავა. ქონიათ ასეთი შემთხვევა ხაბეიშვილის გარდა პრაქტიკაში, რომ აი ხელშეკრულებით გათვალისწინებული ყველა პირობის დაცვას ცდილობდეს და ასაჩივრებდეს მოკლედ დასაქმებული? იყო ესეთი ინტერესი და მე რაღაც გარკვეულ პირობებზე, როდესაც შეხედეს, მე არ გამგეტყვით, იგივე საავადმყოფოს თანამშრომლები იყვნენ, როდესაც მიხვდნენ, რომ კოლექტიური განცხადების საფუძველზე უფრო წამგებიან პოზიციაზე იყო, მორიგება შეთავაზეს და მორიგდნენ ის და მორიგებას დათანხმდნენ. სასამართლოს გარეშე მოხდა გარკვეული დათმობები ორივე მხრიდან, რამდენადაც ჩემთვის მოწოდებული ინფორმაცია ზუსტად ახლა არ შემიძლია და შესაძლებელია ამას ვინმე გამოედაოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე გეტყვით, რომ იყო ასეთი სურვილი, რომ მათ დაეწყოთ დავა და ეს იყო კოლექტიური, მაგრამ გარკვეული პერიოდის მერე რაღაც კონსენსუსამდე მივიდნენ, მაგრამ რა შეთანხმებაზე იყო საუბარი, ვერ გეტყვით, არ დავწერები ვარ. უცნობია და ვერ სასამართლოდ რომ ისულიყო საქმე, თქვენ ეს ნამდვილად გეცოდინებოდათ. ერთია მიღებული გადაწყვეტილება, მეორეა აღსრულება. აღსრულებაში გასაგებია, რომ კანონი ავალდებულებს მას, ვისაც დაევალება ამ გადაწყვეტილების აღსრულება, რომ უნდა აღასრულოს, მაგრამ აქ გარკვეულწილად ვგულისხმობ იმასაც, რამდენად უჩნდებათ სურვილი სამსახურიდან გათავისუფლებულებს სასამართლო პროცესის დავის დასრულების შემდეგ დაბრუნდნენ იგივე კოლექტივში, ჰყავდეთ იგივე უფროსი, იგივე ხელმძღვანელი. ამ ხრივ როგორ არის მოკლედ ვითარება? მოგახსენებთ, ეხლა არიან ადამიანები, რომელსაც ისამსახური, რომელიც მუშაობდნენ, იმდენად ძვალრბილშია გამჯდარი ის სიყვარული, რომ იმისი დატოვება არ უნდათ. მეორეა ის, რომ იბრუნება რამდენად უნდათ, აი ეს აი მაგასაც გეტყვი, აი ამ რისკ ფაქტორს აკეთებენ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ხელმძღვანელობა მუდმივად არ არის და შესაძლებელია ნებისმიერ დროს შეიცვალოს ხელმძღვანელობა. თუ ვითვალისწინებთ, რომ ეკატგებუაძის მიერ დაწყებული საქმე იმდენად გაგრძელდა, რომ გვისაჩივრა ახალციხის ციხემ, ფაქტიურად მოუსწრო იმ მდგომარეობამ, რომ მისი დირექტორი, რომელმაც მოხსნა და ბრძანება დაწერა, იგი განთავისუფლებული იქნა. ანუ აღდგენა მოუწია უკვე ილიასი დამონიძეს და განთავისუფლებული იქნა გუჯა ბიჭაშვილის ხელმძღვანელობის დროს. და მაგრამ ძალიან დააზარალეს, იმიტომ რომ მისის ფაქტიურად ის ყველა განაცდური ბოლომდე იქნა ანაზღაურებული ბოლო დღემდე. კი ბატონო, განაცდურის ანაზღაურებასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ასევე ერთ-ერთი გახმაურებული საქმე იყო თქვენ, რომელიც გქონდათ, ეს იყო ადიგენის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებლის სიმონ პარუნაშვილის საქმე, ოღონდ თქვენ ამ შემთხვევაში იცავდით ჯემალ იაკობაძის ინტერესებს, რომელიც იყო საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსი, მან სხვა მასთან ერთად ბრალდებულებთან ერთად უზენაესამდე მოიგო ეს საქმე. დღეს ასე დგას საკითხი, რომ ისინი ითხოვენ იძულებით განაცდურის ანაზღაურებას, ეს გადაწყვეტილება მიიღო და დაადასტურა ახალციხის რაიონულმა სასამართლომას, თუმცა ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობა ამ იძულებით განაცდურის ანაზღაურებას არაპირებს და ის სააპელაციოში ასაჩივრებს. თქვენ როგორც იურისტი, ადვოკატი, როგორ ფიქრობთ, ვის რომელ კონკრეტულ უწყებას ევალება, რომ ანაზღაურობს ამ, ასე ვთქვათ, უკვე გამართლებულების იძულებით განაცდურის საათები? მოგახსენებთ, ეხლა მე ბატონ ჯემალის საქმეს ვიცავდი სისხლის სამართლის. კი, ეხლა უკვე სისხლის სამართლის დავა იყო. დავიდან სამოქალაქო დავა დაიწყო მხარებმა, ისე რომ ფაქტიურად მათ დამცველები არ ყავდათ, იმიტომ რომ საკმაოდ განათლებული პიროვნებები არიან, ვერ აუვლი გვერდს ეს არის პოტენციაშიც როგორც ჩანს. კი, სხვათაშორის ძალიან კარგად გაერგვენ ამდენი ხნის განმავლობაში და ფაქტიურად მათ დაიწყეს. ჯემალ იაკობაძის მიმართებაში იყო სამსახურში აღდგენა და მოგახსენებთ რატო იყო სამსახურში აღდგენა. ბატონი ჯემალის მიმართებაში არ მოქმედებს თვითმმართველობის არჩევნებიდან გამომდინარე, მას არ შეეხებოდა ის ცვლილებები, რაც ქვეყანაში განვითარდა და არ იყო ის არჩევითი თანამდებობა და არ დანიშნული. ხო, ხო, ფაქტიურად და ხოლო რატი ტატალაშვილსა და სიმონ პარუნაშვილის მიმართებაში ფაქტიურად მათ მოთხოვნა შეეძლოთ, წაეყენებინათ არა უკვე
ფაქტიურად არჩევნების შემდგომ მათ ვერ აღადგენენ სამსახურში, იმიტომ რომ არჩევნების შემდგომ არჩევნებამდე ბევრად ადრე უწყდებოდა უფლებამოსილება და როგორ გადამოხდებოდა არჩევნების შემდგომ პოზიცია, ეს მეორე საკითხია. Ხოლო ის, რაც ამ პერიოდში მათ მიმართებაში იყო ბრალი წარდგენილი, ბრალის წარდგენის შემთხვევიდან განთავისუფლებული იყვნენ თანამდებობიდან, ფაქტიურად ეს ითვლება იძულებით განაცდურად და იმ თანხების ანაზღაურებას ითხოვენ. ეხლა ერთია, რომ ვინ უნდა ანაზღაურეს, ცოტა რთული საკითხია რაღაცა კუთხით, იმიტომ ადიგენი ასე ჩიროს, მაგრამ მე არ ყოფილა რამ საქმეში და სრულად მასალები არ ვიცი და არ მინდა რომ რამე არასწორად გავაკეთე. ვარ როგორ ფიქრობ, აი ვინ უნდა ანაზღაურეს? Ამ შემთხვევაში გამგებლობა ამბობს, რომ ჩვენ არ გაგვითავისუფლებია, ჩვენ გავათავისუფლეთ ის პროკურატურიდან მოსული ბრძანების საფუძველზე. ანუ როგორ ფიქრობთ, აი რამდენად არის ადიგენის გამგებლობა ვალდებული კანონიერად? ფაქტიურად მე რამდენადაც მე ბატონ ჯემალს ვიცავდი და აღნიშნული პირების მიმსაქმეც ეხილებოდა, ფაქტიურად პროკურატურის წარდგინებით მოხდა მათი თანამდებობიდან გადაყენება. მე ფიქრობ, რომ ამ საქმეში ასევე უნდა ჩართული ყოფილიყო მოპასუხე მხარეთ პროკურატურა. ეს არის ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით, მაგრამ და უფლება დარღვეული პირების მიმართებაში ეხლა ადიგენის მუნიციპალიტეტიდან მოხდება ამ თანამშრომლებზე თანხის გაცემა თუ სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ეს ცოტა დასარეგულირებელია და ზუსტად ვინაიდან საქმის ნიუანსი არ ვიცი, შეიძლება არასწორია. მოდით იმას გკითხავთ, რაც კონკრეტულად ადიგენის მუნიციპალიტეტის გადასაწყვეტია ამ შემთხვევაში, სამსახურში დაბრუნების თემა. ანუ ბატონ ჯემალი რამდენად დაბრუნდება, ეს კიდე სხვა საკითხია, მაგრამ ეს ხო უშუალოდ ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობის, ასე ვთქვათ, კომპეტენცია და გადასაწყვეტია. კი ბატონო, ბატონ ჯემალისთან მე პირველი როდესაც საქმე მიმდინარეობდა ამ საქმესთან დაკავშირებით, რომ იძულებულით განაცხადა, ჩვენ ურთიერთობა ჰქონდა და დღესაც აქვს ურთიერთობა. გამომდინარე, მისთვის მნიშვნელოვანი და პრინციპულია ის, რომ სასამართლო აღადგინოს ის თანამდებობაზე, მაგრამ ეს მე რამდენადაც ვიცი, ყოველ შემთხვევაში შეიძლება არც უნდა ვამბობდე, მაგრამ მეორეა ის იმუშავებს თუ არა იმ პირებთან დღესდღეობით ადიგენის გამგეობაში, რომლებიც მუშაობენ ხელმძღვანელ პოზიციებზე. ანუ არაპირებს ბატონი ჯემალი რეალურად დაბრუნებას, უნდა რომ აღადგინონ. ეს მეორე საკითხია, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე მეორე საკითხია, რამდენად იმუშავებს იმათ ერთად. ჩვენი გადაცემის დრო იწურება, თქვენ ძალიან ბევრი საქმე გაქვთ მოგებული ამ მხრივ, სამწუხაროდ არ გვეყოფა გადაცემის ერთი გადაცემა არ ყოფნის იმის, რომ ყველა საქმე დეტალურად ამოვწუროთ. ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, ასევე ერთ-ერთი გახმაურებული საქმე იყო ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენლის ნატა კოპაძის საქმე. იგი საჯარო მოხელეთა შესარჩევი კონკურსის დასრულების შემდეგ, როდესაც შედეგები გახდა ცნობილი, აღნიშნულ პოზიციაზე აღარ დანიშნეს, აღარ დააბრუნეს. თქვენ მას იცავდით, თუმცა ხალხის რაიონულმა სასამართლომ ნატა კოპაძის მოთხოვნა არ დააკმაყოფილა და როგორც ვიცით, ეს საქმე არის გასაჩივრებული. რა ეტაპზეა ახლა ეს საქმე? ფაქტიურად ეხლა ზუსტად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მეორე ინსტანციაში მე არ გამიგზელებია მისი. თქვენ აღარ ხართ ჩართული? არა, ამ საქმეში არა ვარ ჩართული და არც ვიცი ზუსტად რა გადაწყვეტილებას გამოიტანს მეორე ინსტანციის სასამართლო, თუ ჯერ არ ჩატარებულ ამასთან დაკავშირებით, რადგან მოგეხსენებათ ადმინისტრაციულ საქმეებზე მიმდინარეობს დაჩქარებული წესით განხილვა, მაგრამ ვინაიდან დღეს რეფორმა არის, სასამართლო რეფორმა, და ბევრი მოსამართლე გადაყვანილი იქნა სხვადასხვა ინსტანციის სასამართლოში, ზოგი უზენაესი, ზოგი საქალაქო სასამართლოში და ცვლილებები, მართლაც ჭიანურდება ეს საქმე და არ არის გამორიცხული, რომ მისი საქმე არ იყოს დამთავრებული, მაგრამ ამ საქმეში არ შემიძლია რომ არ ვთქვა, რომ ნატა კოპაძე იყო გარკვეული პირების მიერ. ყოველ შემთხვევაში მე ბორჯომში არ ვცხოვრობ, არ ვიცნობ, მაგრამ საქმეში არსებული მტკიცებულებები მაძლევს იმის უფლებას თქვა, რომ აქ იყო გარკვეული პირების დაინტერესება, რომ ნატა კოპაძეს არ დაეწყო მუშაობა, ან იმ პირს დაეწყო, რომელიც დანიშნულია მის ადგილზე. რამდენად შესაძლებელია სამართლებრივად ამის დადასტურება? ქალბატონეკა, ძალიან ცუდი დასადასტურებელია საჯარო სამსახურის თვალსაზრისით, იმ მხრივ, რომ როდესაც ხდება ტესტებში გადიან პიროვნებები, არიან ძალიან განათლებული ადამიანები და გასაუბრების შემდეგ ხდება მათი დაბლოკვა. ეხლა მოგიხსენებათ, რამდენადაც მე ინფორმაცია მაქვს და არ მინდა ვინმე შეურაცხყოფა მივაყენო, შეიძლება არასწორად ვამბობ, მაგრამ მე ეს ინფორმაცია მაქვს იმ მოქალაქეების მიერ, რომლებიც დაიბლოკნენ გასაუბრების შემდეგ და იმათი სიტყვებიდან გამომდინარე, ეს არის ხარვეზი საჯარო მოხელების შერჩევის ფორმის საჯარო სამსახურში. კი, ფორმის, იმიტომ რომ გასაუბრების დროს ადრევენ ისე შეკითხვას, როდესაც საერთოდ არ შეესაბამება იმ პოზიციაზე, რაც მნიშვნელოვანია, რომ იცოდეს მოქალაქემ იმ სამსახურთან მიმართებაში. დიახ. ან შეიძლება სულაც არ არის შეკითხვა დასრულებული, მაგრამ მაინც დაიბლოკა.
ეს არ ვიცი ზუსტად, იმიტომ რომ ამისთვის მნიშვნელოვანია თუკი გასაუბრება არსებობს ესწრებოდნენ გარკვეული პირები, რომლებიც იქნებიან სხვა დაინტერესება არ იქნება ამ საჯარო სამსახურთან და შემდგომ თუკი საჯარო იქნება მოწმის სახით გამოვლენ და დაადასტურებენ რეალობაში ესაბამება თუ არა მოქალაქის საჩივარი ან არ შეესაბამება. კი ბატონო, შემთხვევაში ძალიან დიდი მადლობა, დაველოდოთ რა გადაწყვეტილებას გამოიტანს სააპელაციო სასამართლო და თუ შემდგომ გასაჩივრდა ეს საქმე უზენაესი წკოპაძის საქმესთან დაკავშირებით, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ხალბატონო ეკა, როგორც მოვისმინეთ, ტენდენცია სამსახურიდან გათავისუფლებულების მიერ სასამართლოში მიმართვის გაზრდილია, ბრძოლას აზრი ნამდვილად აქვს საკუთარი უფლებების დასაცავად. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენ დღეს ვსაუბრობდით სამსახურიდან გათავისუფლებულებისა და შემდგომ ამ გასაჩივრებული საქმეების შესახებ. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი იყო ადვოკატი ეკა აბაშიძე. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. მომავალ პარასკევს მე ამავე სტუდიაში განსხვავებული სტუმრები და განსხვავებული თემით დაგიბრუნდებით. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ნახვამდის.